Patara Georgi Nikoladze dedes Ilya Javjavadzestan stumrad zauguania. Bavshs Ilyastvis kala miutkhovia. Rotsa Ilyas miutsodebia Georgis utkvams, ara ar minda. Tkuen daitovet da kidev dazeret shen ros gaaqvabdebi aseti leksebio. Mashin Georgi Nikoladze 5 tslis iqo. Ilya Javjavadzes Iliko Bidzias ezaxta. Akaki tseretels Bidzia Akakis. Mere ki mteli misi tskhovreba დიდიმ წვერვალებისკენ სტრაფვად იქცა. 2013 წელს 125 წელი შესრულდა გიორგი ნიკოლაძის დაბადებიდან. კაცი მწვერვალზე. ეს ერთ-ერთი გახლავთ იმ შეფასებებიდან ცნობილ ქართველ მათემატიკოსზე, მეტალურგზე, სპორტსმენსა თუ სპორტის მოღვაწეზე რომ კეთდება. Და როგორი იყო გიორგი ნიკოლაძის გზა მწვერვალისკენ, ანუ შტრიხები მისი პორტრეტისთვის. ასეთი იქნება ახალი წიგნი გიორგი ნიკოლაძეზე, რომელიც ჯერ არ დასრულებულა და რომლის ავტორიც კავკასიის უნივერსიტეტის ვიცე-პრეზიდენტი პროფესორი ნუგზარ სხირტლაძე დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი გახლავთ. მოგესალმებით, ბატონ ნუგზარ, დიდი მადლობა გადაცემაში სტუმრობისთვის. დიდი მადლობა თქვენ მოწვევისათვის. როგორ გაჩნდა იდეა წიგნი დაგეწერათ გიორგი ნიკოლაძეზე? დიდი ხნის ისტორია აქვს ამ ჩანაფიქს. ჯერ კიდევ სტუდენტობის პერიოდში, როდესაც პირველი ელექტრული გამოთვლელი მანქანები შემოდიოდა, მომწუდა ყურთ, რომ ქართველს გიორგი ნიკოლაძეს 30-იან წლებში ჰქონდა გამოგონებული გამოთვლელი მანქანა, უშუალო გამრავლების გამოთვლელი მანქანა და რომ ეს გამოგონება სამწუხაროდ მეტალში, ლითონში ვერ აიგო. დამწყდა გული, რომ ასეთი ბედი ეწია ამ რაღაც საოცრებას, როგორც მაშინ ფიქრობდი და ეხლაც ამაზრის ვარ. შემდეგ იყო ალპინიზმის გატაცება. ეხლა იქ კიდევ ერთხელ შევხვდი ბატონი გიორგის სახელს. უფრო მეტიც, მის მოწაფეებსაც კი მოესწარი და მათი დალოცვით არაერთი მწვერვალი გვაქვს კავკასიონზე დაპყრობილი. შემდეგ და შემდეგ არაერთხელ მიუბრუნდი აი ამ თემას. ვიყავით ჩასაფრებული თუ სადმე რამე დაიბეჭდებოდა მოგონებებზე. თვითონ ჩემი თხოვნითაც რამდენიმე მისმა მოწაფემ მოგონებები დაწერა. და ეხლა უკვე როგორღაც ვიფიქრე, რომ აი მომწიფ და ყველაფერი არის უკვე მასალა და მით უმეტეს წინა პლანზე თქვენ შვენივრად დაახასიათეთ მისი მრავალმხრივი პიროვნება, მაგრამ ერთი უმთავრესი ის მწვერვალზე ავიდა იმით, რომ პირადი ანაცვალა საერთოს. თქვენ გიორგი ნიკოლაძესთან დაკავშირებულ ყველა მნიშვნელოვან ეპიზოდს უკვე კარგად იცნობთ. მოდით მისი ბავშვობიდან დავიწყოთ, როცა ნიკო ნიკოლაძის მეუღლე, ოლღა გურამიშვილი, გაღვიძებისთანავე გიორგის და მის დებს, რუსუდანს და თამარს ეკითხებოდა: მსახურებთ ერს? მარად. ყველაფერი იწყება ოჯახიდან. გასაგებია, ხა ბატონი ნიკო შესახებ რა უნდა ითქვას კიდევ დამატებით, მაგრამ დედის კალბატონი ოლღა შესახებ კი ცოტაოდენი რამ გავიხსენოთ. ის იყო იმ პირველ ხუთ ქართველ ქალთაგანი, რომელიც საკმარისად დიდი დაბრკოლებების გადალახვის შემდეგ გავიდა ევროპაში ცოდნის მისაღებად. მათ იქ აი ამ ქართველმა ქალბატონებმა შექმნეს ორგანიზაცია უღელი დაარქვეს. ჰქონდათ გააზრებული, რომ ისინი იქ არიან, რომ ისწავლონ და რომ სამშობლოს დაუბრუნდნენ განსწავლულები, განათლებულები. ხუთი წელი დაბრუნების შემდეგ იაკობ გოგებაშვილის მიერ გახსნილ სკოლაში მასწავლებლობდა ქალბატონი ოლღა გურამიშვილი. და შემდეგ უკვე, როდესაც შვილები შეეძინა, მთლიანად ამ ბავშვების აღზრდას დაუთმო თავისი დრო და ენერგია. და ეს სწორედ ეს დილის მისალმება, მსახურობ ერს და პასუხი ბავშვებისა მარად, აი გახდა აი ის კამერტონი, რომელიც მთელი ცხოვრების მანძილზე მათ აძლევდა ინტონალობას, რომ სამსახური სამშობლოსი, ერის სამსახური არის უპირველესი.
ეს გაზდებს თელს მათ მოღვაწეობას. ილიას ილიკო ბიძიას ეძახდა გიორგი ნიკოლაძე, აკაკის ბიძია აკაკის 7 წლისა იყო, როცა ფოთში საგანგებოდ მისთვის მოწყობილ ფიზიკისა და ქიმიის ლაბორატორიებში ცდებს ატარებდა. 12 წლის ბიჭი 1900 წელს მამასთან ნიკო ნიკოლაძესთან ერთად პარიზში მეცნიერებისა და ტექნიკის პირველ საერთაშორისო გამოფენას დაესწრო. უკვე 14-15 წლის ასაკში ასევე მამასთან ერთად ევროპის ქალაქებში სამრეწველო საწარმოებს, რკინიგზასა თუ ნავსადგურებს აკვირდებოდა და აი ამის შემდეგ იყო უკვე პეტერბურგის ტექნოლოგიური ინსტიტუტი, ხო? ჯიუტი იყო საერთაშორისო ბავშვობაში. დედას ისე ადვილად არეპოებოდა. მთელი ცხოვრება გახვა. დასახული მიზნის მიღწევისათვის თავდაუზოგავი შრომა. 5.5 წელი იყო ესეთი სავალდებულო დასაშვები ვადა სწავლისა, მაგრამ გიორგი ნიკოლაძეს ამ უნიჭიერეს კაცს 7 წელი დაშირდა, რომ ტექნოლოგიის ინსტიტუტი დაემთავრებია ინჟინერ-ქიმიკოსის სპეციალობით. და რატომ? იმიტომ რომ პარალელურად ის თავგამოდებით ვარჯიშობდა. ტანვარჯიში ლეოსნობის სხვადასხვა დარგებში და ეცეღან რო წამოიწყა საუბარი მის ისე ვთქვათ შეუპოვრობაზე, რაღაც ილეთს ვერ აკეთებდა ტაიჩზე კარგად და დაუთქვა თავის თავს, რომ რაღაც რიცხვიც კი დათქვა, რომ აი ამდენჯერ გავაკეთებ და მაინც გავაკეთებ და ამას მიაღწია. ესე იგი, აი ესეთი შემართება დასახული მიზნის მიღწევისათვის თავდაუზოგავობა ახასიათებდა და თან ყოველთვის ჰქონდა მკაფიო მიზანი რისთვის. აი იქ აი ამ სასწავლებელს ის წარჩინებითაც ამთავრებს და პარალელურად მაინც სულ მუდამ მათემატიკის სიყვარული დასდევს. გიორგი ნიკოლაძე მიჩნეულია ქართული ეროვნული მათემატიკური სკოლის ერთ-ერთ მესაძირკვლედ. მისი გარდაცვალების შემდეგ გამოქვეყნებული ნაშრომის დიფერენციალური გეომეტრიის ელემენტები წინა სიტყვაობაში უდიდესი ფრანგი მათემატიკოს ელი კარტანი წერდა, რომ გიორგი ნიკოლაძე ბუნებით გეომეტრი იყო. რას ნიშნავდა ბატონ ასეთი შეფასება? ის ბავშვობიდან როგორც ჩანს გამოირჩეოდა, ირკვევა ყველაფრით მათემატიკის საოცარი ნიჭით და უნარით. და ჩემთვის აი ერთ-ერთი დიდი ღირსება აი ამ პიროვნების არის ის, რომ რადგანაც მისი ოჯახი, მისი გარემო ცდილობდა და ფიქრობდა საქართველოს მომავალზე, საიჟინრო კადრების მომზადების აუცილებლობაზე, ტყიბულისა და ჭიათურის აი ამ სიმდიდრის ხალხისთვის გამოყენებაზე, იქ დიდი არჩევანი არც ყოფილა. გამხდარიყო მათემატიკოსი თუ გამხდარიყო ინჟინერი. ეს უსიტყვოდ სამშობლოს სამსახურისთვის იყო გამიზნული. ის ხდება ინჟინერი. მაგრამ პარალელურად ის მაინც მათემატიკას ვერ ელევა. ის დიდი მარკოვის ესეთი რუსი მათემატიკოსი იყო, მის ლექციებს ესწრება, ვიდრე პეტერბურგში სწავლობს. დამოუკიდებლად ცდილობს გარკვეული საკითხების გარკვევას და განსაკუთრებით აი მის აღფრთოვანებას იწვევს ეს გეომეტრიის ის უფაქიზესი და ესეთი ულამაზესი საკითხები, რომელიც თავის დროზე აინშტაინს აქვს ასეთი რამ ნათქვამი, რომ ის ვერ გახდება დიდი მკვლევარი ბუნებისმეტყველი, ვინც სიჭაბუკეში ევკლიდეს გეომეტრიით არ აღფრთოვანებულაო. აი აქ აღფრთოვანებაზეა ლაპარაკი. ახლა თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ის უკვე ინჟინრად მუშაობს აი ამ უკრაინის სხვადასხვა მეტალურგიულ ცენტრებში და პარალელურად ეწევა მათემატიკის დარგში ისეთ სამუშაოს, რომ როდესაც საქართველოში ბრუნდება, მას გამზადებული ნაშრომი ჩამოაქვს რაღაც 60 გვერდიანი და პატარა ბროშურად ბეჭდავს პირველად საქართველოში. მე მას თარგმნის ფრანგულად და პარიზში გამოიცემა. მე უკვე არცელებს და თავის შედეგებს აცნობს სოფლიო, ასე ვთქვათ, ამ დარგის მეცნიერებს. რაც შეეხება დისერტაციას, ამას სორბონში იცავს. ეს შრომა, როდესაც დააგზავნა, გამოხმაურება იყო ძალიან საინტერესო, რომ უამრავი შედეგი მას ისეთი ჰქონდა მიღებული, რომელიც უკვე ცნობილი იყო, მაგრამ მან არ იცოდა.
და სწორედ მიიღო რჩევა მათ შორის უცხოელი კოლეგებისაგან, რომ აი ეს საკითხები უკვე დამუშავებულია, ნიჭი უდაოა, ოღონ ცოტა მომძლავრება საჭირო მომზადების თვალსაზრისით, რომ მას ხო მათემატიკური სპეციალური განათლება არ ჰქონდა, ის თვითონ სწავლობდა, თვითონ იკვლევდა გზას. და აი სწორედ ამ ეტაპზე მას მხარში დაუდგა აი ჩვენი სასიკადულო ანდრია რაზმაძე. უკვე უნივერსიტეტში არიან ორთავენი, მან შეუდგინა ის სადოქტორო საგამოცდო პროგრამა და გულმოდგინეთ ორი წლის განმავლობაში არაერთი ძალიან სერიოზული სახელმძღვანელო აქვს დამუშავებული და ეს სადოქტორო გამოცდები ჩააბარა ბრწყინვალედ უკვე. 1923 წლიდან კითხულობდა თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, ხო? ეს ხო მრავალმხრივი კაცი იყო. ეს იყო უმაღლესი კვალიფიკაციის ინჟინერი. მას მიყავდა მეტალურგიის კურსი, მხაზველობითი გეომეტრიის, დიფერენციალური აღრიცხვის, ინტეგრალური აღრიცხვის პირველი სახელმძღვანელო მისი რედაქტორობით გამოვიდა. Პირველი, ერთ-ერთი პირველი ქართული სახელმძღვანელო. Და მეტალურგია, ბატონო ნუკსარ. მეტალურგია, როგორც მისი თანამედროვეები ამბობდნენ, გიორგი ნიკოლაძის სული სტიქია იყო. მოდით ახლა იმ წვლილზე ვისაუბროთ, რომელიც გიორგი ნიკოლაძემ საქართველოში მეტალურგიის განვითარებაში შეიტანა. ვისაც დასავლეთ საქართველოში მიმავალს ზესტაფონში გაუვლია, ამ გზას ხო ერაცდებოდა. და აუცილებლად მიაქცევდა ყურადღებას, რომ იქ დიდი გორელიეფია. ეს არის მცირედი გამოხატულება გიორგი ნიკოლაძისადმი მადლიერების გრძნობის. ამ კაცმა ზუსტად მეტალურგიას შესწირა სიცოცხლე. ასე გამოვიდა სამწუხაროდ. იმიტომ რომ აი რა პერიოდი იყო ახლა. გადაწყდა 1930 წელს ფერომანგანუმის გამოდნობის ახალი მეთოდიკა ყოფილიყო დანერგილი. იყო ყველაფერი ამისთვის, იყო ნახშირი ტყიბულის, იყო მანგანუმი, მაგრამ საჭირო იყო სპეციალისტი. და აი სწორედ ეს იყო ესე ვთქვათ გაბრწყინება ბედის მაშინ, რომ გიორგი ნიკოლაძე არსებობდა და მან ითავა აი ამ დიდი საქმის ორგანიზება, დაპროექტება ქარხნის, ცდების ჩატარება და აიგო დიდუბეში საცდელი ქარხანა, სადაც გიორგი ნიკოლაძის ხელმძღვანელობით ელექტრო დენის გამოყენებით ხდებოდა აი ამ ბრწმედების ექსპერიმენტირება, რომელი გამოდგება, როგორ გამოდგება, რა რეჟიმში იმუშავებს მისი უშუალო ხელმძღვანელობით. აი სწორედ ეს რა პერიოდია, იცით, უკვე სამი დიდი უბედურება აქვს გადატანილი. ზეგი 28 წელი იყო ერთი მხრივ მისი გამარჯვებების და მეორე მხრივ მისი აი უახლოესი ადამიანების დაღუპვის წელი. მამა გარდაეცვალა 28 წელს. შემდეგ 29 წელს მოხდა დიდი უბედურება, რომ მისი ორი თანამგზავრი, სიმონ ჯაფარიძე და პიმენ დვალი, მის თვალწინ გაქრენ. მწვერვალზე ასვლისას, კი. რა ტკივილით აქვს ეს აღწერილი ძელი წარმოსადგენია. როგორ აღწერს აი ამ უბედურებას, რომ დავრჩი სიცარიელეში, ყინვაში, მარტო. მეტალურგია სწორედ აი მისთვის სიცოცხლის განხორციელების თუ აი რაღაცა ისევ ხალისის დაბრუნება იყო აი ეს შეთავაზება და ეს შესაძლებლობა, რომ მას ექნება აი თავისი ამ ბავშვობიდან უკვე შეზრდილს ამდენი გამოცდილების ქონეს აი ამის რეალიზაციის საშუალება და აი აკეთებს იქ ყველაფერს იმისათვის, რომ მაშინდელი ტექნიკის, მაშინდელი ცოდნის უკანასკნელი მიღწევების დონეზე ყოფილიყო აღჭურვილი.
Ama vedros Georgi Nikoladze snobili dan muvarjişe iqo. Sofiya Sataschras Tschradzlis, Praha Sataschras Tormeti da sva mravali saertashorisu asparezobis priziori. Rogur daarsa Sataschras 18 cels pirveli satanvarjisho sazogadoeba da shemdeg rogur daudo saputzveli sakartveloshi alpinizmis ganvitarebas. Is khom ukve universitetis daarsebistanave sakartveloshia universitetshi moghvatseobs da universitetis gakhsnidan 7 tvis tavze İs arsebs satan varjisho sazugadoebas shevardens. Da tlianat ay tavis tel tavisupal dros akhmars ay am mimartulebit mushaobas uomobrav akhalgazda shemoikrebs irguliv da chon uke tkvit rogor esalmeboda deda da ay shevardenis misalmeba iqo aseti Uprosi Şevardenisti Rom şevhtebuda umçros şeykitxebuda guşagob ers da umçros unda epasuxa marat ay es danerga forma kondat şavi şarvali gulamogebuli tetri perangi zevidan da qlanayrat gamorcheulebi unda qopili Eğer tuhaf bir arma idiğine Trump, tanorcisiz, ayıcı, da orzeli, da kondat, soplidan, sopelşi Rom, etçe ne biat, tuhaf iletebi, da rugurhas ayes, tresro bitkit, çorbe bir cansagit esi da energat. Varcış oldun, ay şimdi ki alpiniz zero zanept, iş zalyan amaki koymi Trump, rodesat pirveli asula. Muhtam kinvart verze, kuti kahli koymuşum adgin lobaşı. Ama adam yani epşida, iş ama ki koymuyorum, işte tik argi, zina musamzade beli samuşa o kondat, şevardeniste bişet fizikur formaşı yunan kovelpis, da sagan gibi otasim zade bu din ama aslıstıysın, ne uchida vat 8 gradus yani kinvisa hasus oldun, su, arçert araperi, ar şeşliye girdi, ar Kaçırıbı aravis rom, ays zneli marşuti gayebilir. İzalya namakota amiti. Erik ob, inwards veri de şimdi gelbuz. Gelbuz iko oritlis mera. Georgi Nikoladzis taosno bit sakartveloshi arerti sametsniero da kulturuli sazogadoeba daarsda. Amave dros mushaobda sametsniero terminologiis shesaknelad tu kartuli shriftis gamartivebistvis. Tanamedroveni masze ambobnen mas khonda saotsari unari adamianebis ideit antebiso. Da kidev upro konkretulad rashi gamoikhateboda Georgi Nikoladzis es saotsari unari. Sakartvelos geografiuli sazogadoebis ert-erti damfuznebeli iqo. Am sazugadoebis didi sektsia ez iqo tamsvlelobis sektsia. Tvit termini tamsvleloba misi shemotanilia. Me araperts vambob tanvarjishis terminologiaze, romelzits man tsignis sakhitats dabechda. Ai tken brzanet rom monatsileobda ik Sofiis, Praghis sportul shejibrebebshi, ik is agroebda am termineps da vinaidan Kutiyenayi çoda zedmitsevnit. Da, qoveltvis çdilobda rom, rogorhas miesadagebia es terminebi. Akhla tsarmoidginet, rodesats Nikomari eçus tvalit uqurebda universitetis gakhsnas, ikamde rom sigi saugeteso megobrebi Ivane Javakhishvili da Nikomari sigi ertmanets daemdurin kidets amis taobaze da is ambobda rom ki mara ra bazaze sxoru araperi kartulat arginda leksia tsaigitqot ai am dros ai isev Georgi Nikoladze isev Niko Musxelishvili isev Andrey Razmaze isev Archil Kharaze ai is didi 4-euli romlevis kartuli matematikis ai sadzirkes zarmuadgenen iqeben mushaobas terminologiazde mattan paralelurat terminologiaze mushaoben inşindirebiz. Da ori zalyan mishnolovani tsigni gamodis.
Şen xar çemi Sakartvelo. Utkom Jorjet Aghambashidzes Georgi Nikoladzistvis, momavali meuglistvis, rotsa igi Parishshi gautsvnia. Georgi Nikoladze liderat da tsinamdzgolad miechndat im akhalgazrdebs, romlebsats is auditoriebshi, ekspeditsiebshi, saamkroebshi tu sportul darbazebshi ikrebda. Zalyan bevri moastro man 42 tslis asakshi da kidev erti tviseba, romelits mas turme khonda is qoveltvis chkarobda. Chkarobda nela. İs tasahhuli miznisken midioda şeudreglat. Magram drois qadri itsoda saotsrat. Etsnobili aris ro is qovel tavis dges afiksirevda. Magram piradulze ar uqarda saubari, kho? Akhalgazda katsia dakortsinda, rogorchans arachoulebri სიყვარულიც ჰქონდათ და საქორწინო მოგზაურობა ხო ის თუ ჩაატარეს ველოსიპედებით შემოიარეს მთელი ევროპა ეს იყო მათი საქორწინო მოგზაურობა დაბრუნდნენ საქართველოში შემდეგ უკვე აი ჟორჟეტა შეესრო აი ამ დიდ უბედურებას რასაც გიორგი ნიკოლაძის ფილტვების ანთებით დაღუპვა ქვია Ეჩვენ ხო თქვით რომ დიდუბეში უკვე ნარის საცდელი საამქრო გაკეთებული მიდის ექსპერიმენტები და დაგეგმილია ერთ-ერთი ექსპერიმენტი 10 საათზე და ბატონი გიორგი უნდა ვიბზანდეს ამ ექსპერიმენტის ჩასატარებლად სახელმძღვანელოდ მაგრამ ამ დროს თბილისის ოპერის თეატრში არის პრემიერა რა თქმა უნდა უნდა მოასწროს ეს პრემიერაც ნახოს და თავის ექსპერიმენტის ჩაატაროს. Ну, პრემიერა წარმატებით წავიდა, გამოსულს დაბარებული ბანკანა არ დახვდა და სირბილით ჩადის დიდუბეში, რომ დათქმულ დროს გადაცდა და დიდად არ დაიბიანოს ექსპერიმენტის ჩატარება. Да, ეს ხდება ზამთარში. Eskideba zantarşı, katsiyordu. Ve ay metalurgebis profesyonel davadeba piltobis antebarum. Eğiz ertkıl Ukrayna'şı kada itana da zlis kada arçiniz. Ağkı koyan sevgi meore dresats mayınç kavuzarlayan da da mevidayım. Didubeşi, Sankuruşi. Mera uka şendik loginat çavarda. Ve piltobis Antibis, o kadar iseti paza da hiç zoru mesaz, şimdi virüs veles da, ayes koliatikatsi, sijan sahis, şemartibis, ansahiri ba, ayse dajabna, veragma sikudilma. Tarot sakarda hiç zala turme, sırulya dutsno bir adamı yani bir etmanet kucaşı usamcim revine. Ahal gazdimla, nisi. Ცხედარი ტაბიძის დღევანდელი ტაბიძის ქუჩიდან დიდუბის პანთეონამდე სულ ხელში ატატებული წაიღეს. ციგნს რას დაარქმევთ ბატონო ნუგზარ? იაპონელების ბევრი რამ არის შესაშური ესეთი კეთილი შურით. Მათ აქვთ ესეთი ტიტული. Შეიძლება თეატრს მიანიჭონ, შეიძლება პიროვნებას. Თეატრი ერის საგანძური ან კაცი ერის განძი რა ვიცი მე ვთვლი რომ გიორგი ნიკოლაძე დიდი განძია რომელიც ჩვენ უფალმა ვაჩუკა მოგვივლინა ჩვენ შორის ტრიალებდა ჩვენთან დათესა სიკეთე და შეიძლება დავარქოთ ციგს გიორგი ნიკოლაძე ერის განძი დასასრულს უახლოვდება ბატონო ნუგზარ ჩვენი გადაცემა ბუნებრივია ეს მხოლოდ და მხოლოდ ფრაგმენტები იყო მწვერვალისკენ მიმავალი გიორგი ნიკოლაძის დიდი გზისა რომელზეც სულ გაისმოდა მსახურებთ ერს მარად გუშაგობთ ერს მარად მომავალ შეხვედრა